მოგესალმებით მეგობრებო, ვინც არ მიცნობთ, მე მქვია ბესო და მაქვს ბოწვრების მცირე საჯიშე მეურნეობა. მე უკვე მრავალი წლებია ამ საქმიანობას ვეწევი და ასე ვთქვათ, მოწამლული ვარ მებოცვრეობით. ამ საქმის სიყვარულიდან გამომდინარე, ვფიქრობ, საკმაო გამოცდილება დამიგროვდა და მსურს გაგიზიაროთ ჩემი ცოდნა, განსაკუთრებით მოყვარულებს და დამწყებ მებოწვრეებს. მსურს ასეთი ტიპის ვიდეოები შევქმნა, რომელსაც შემეცნებითი ხასიათი ექნება. ვისაუბრებ ბოწვრების მოვლა, მკურნალობასა და პრეპარატებზე, ასევე სხვადასხვა ჯიშის თვისება დანიშნულებაზე. თუ მოგეწონათ წამოწყება და თვლით, რომ ეს თქვენთვის საინტერესო იქნება, გთხოვთ მოიწონოთ ვიდეო და გადააზიაროთ. ახლა კი დროებით დაგემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებებს თქვენს ყველა კარგ საქმეში და წამოწყებაში.